სამი წელი. იძინა ივანიშვილი თბილისში ბრუნდება. მაშინ მისი არსებობა სათუო იყო და მასზე მხოლოდ მითები დადიოდა ხალხში. ფაქტობრივად მითოსურმა გმირმა, რომელიც საზოგადოებას დღევანდელის მსგავსად მხოლოდ წერილობით მიმართავდა, მოსახლეობის უმრავლეს ნაწილს გამარჯვება და მომავლის იმედი მოუტანა. მას შემდეგ კი თითქმის ვერავინ გაიგო. ისე დაემთხვა ამ სიუჟეტზე მუშაობისას ფეისბუქზე ამომიგდო გვერდი დასპონსორებული სათაურით რა კეთდება. გადავედი ამ გვერდზე და ხედავ, რომ თურმე 2023 წელს ავტობანი მთლიანად დასრულდება, ბოლნისა და დაბაკაზრეთის რამდენიმე სოფელს წყალი 24 საათის რეჟიმში მიეწოდება, მალე 3 მილიონობა ხარჯები გაიზარდა, ფასდაკლებული წამლების სია განახლდა, ლანჩხუთის ცენტრალურ მოედანზე რეაბილიტაცია დასრულდა და კიდე აზარტული თამაშებით სარგებლობა მილიონზე მეტ ადამიანს აიკრძალა. როგორია რიგითი მოქალაქეების თვალით დანახული განვლილი 10 წელიწადი? ათენულად ამას ქვია ფრუსტრაცია, ან ვინმეს გასროება. აკეთებენ, იხარჯებიან, მაგრამ არასწორად აკეთებენ ყველაფერს. მაშინ კარს არ ვკეტავდით არაფრის ქვეშინია, ახლა კარი ჩაკეტილი მაქვს, მაინც ბავშვებთან ერთად რო არ ღამე მეშინია. ფქვილიც დაადვილეთ, ზეთიც დაადვილეთ, ჩემო კარგო და იაფი რაღა არის. ერთი ამ ეს აყლაფავს და მაშინ ფულ გადაგვახდა. თუმცა ყველაფერი ასე არ დაწყებულა ამ ადამიანების შემთხვევაშიც კი. ვიყავით ყველა მიტინგზე, ყველა გამოსვლაზე. სულ ყველა ველოდებოდით კარგ მომავალს. ის მოლოდინები რა მოლოდინებიც მქონდა? მოლოდინები დიდი მქონდა მართლა. ძნელად მოიძებნება იმ მოლოდინების ანალოგი, რაც იყო 10 წლის წინ, როდესაც საქართველოს მოსახლეობა ირჩევდა ახალ ხელისუფლებას. სამწუხარო ძალიან ხანმოკლე პერიოდში ოცნების ცისფერი ბუშტები ძალიან სწრაფად ჩაიფუშა. შევხვდით გლეხს, პენსიონერს, სტუდენტს, ექიმს, პროფესორს, მრავალშვილიან დედას, სკოლის პედაგოგს და ყველას ერთ კითხვას უსვამდით. რას ელოდნენ 10 წლის წინ და რა მიიღეს 10 წლის თავზე? მოლოდინების რა მოგახსენებ, იმიტომ რომ ჯერ არ ვიცოდი ვინ მოდიოდნენ, მაგრამ როგორც კი გაუშვეს ეკრანზე აი საწყადე რაფალიანსის კადრები, მანამდე კიდე რაღაც სოცხის კადრები, უკვე ყველაფერი ნათელი იყო ჩემთვის და არაფერი მოლოდინი არ ქონია პირიქით, ვიცოდი რომ უკან წავიდოდი და სამწუხარო ჩემი მოლოდინი გამართულა. დოი ჭოლა, მე ველაპარაკები ჩემ თეატრს, ყველა ჩემ მეგობარს, სირცხვილი ხალხნო, ნუ გააპრავებ ამ საძაგლებს. ცხრათვის ბავში მოკლეს, გესმით თქვენ, საქართველო გაიღვიძე. დაპირება კი იყო უამრავი. ოცნების წევრები საყვედურებსაც იძლეოდნენ, გვითხარით აბა რომელი არ შევასრულეთო. პირველ წელიწადს ეს იქნება ძალიან რთული, ამას შეიძლება საკმაოდ დიდი მოსამზადებელი პერიოდი. მე ფიქრობ, რომ მეორე წელიწადი იქნება უკვე საგრძნობელი, საგრძნობლად უკეთესი. მესამე იქნება ის, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ამას უკვე საკუთარ ჯიბესა და საკუთარ ოჯახებზე იგრძნობენ. მეოთხე წელიწადი იქნება ძალიან კარგი. ები კიდე უფრო დაღარიბდა. კიდე უფრო დაღარიბდა. მარტო ჭამახვარაა ცხოვრება. დიდარი კიდე უფრო გამდიდრდა. აი ამაში გამეცხოდა იმედი. ღარიბ ადამიანს არავინ არ უყურებს როგორც ადამიანს ისე. ცხოვრება მარტო ჭამა არაა, მაგრამ ბოლო კვლევების მიხედვით დღეს ყოველ მესამე ქართველს ხშირად საკვების საყიდლად საჭირო ფულიც არ აქვს. 2012 წელს ანი ექიმს ეგონა, რომ ჯანდაცვა იქნებოდა ხელმისაწვდომი აბსოლუტურად ყველა ფენისთვის, საზოგადოების. გლეხსაც იგივე ეგონა, მაგრამ აი რა გაწოხებ დღეს, რისი ფული გიჭირთ? წამლის ფული. პენსიონერი კაცი ვარ და ისე პენსია არ მყოფნის წამალზე.
2010-დან 2020 წლამდე საქართველოდან 900,000-მდე ქართველი წავიდა. დღეს უკვე ქვეყნის მოსახლეობის 23% ემიგრაციაშია. სკოლა ზოგადად აპოლიტიკურია, მაგრამ მე ვერაუგზავნა მე-12 კლასეს, რომელიც კარგად ხდება. რაც ხდება. მე-12 კლასში რო 10 წელია და 8 წელია დედა არ უნახავს, იმ დროს წასულია ლუკმაპურის საშოვნად. ამას თვითონ ყვებიან. მე არ ზღუდავ. მე რომ არ ვილაპარაკო, თვითონ ხედავს. მისი ოჯახი განიცდის ყველაფერს, მისი ახლობელი განიცდის. მშობლის სიყვარული აკლია. როზავი და დედა და მამა პატარა იყო, მერე ეხლა რომ უნდა მოფერება დედის, არავინ არ აყავს. მამა რომ უნდა მეგობრად, ვერავის ვერაფერს არ ეუბნება. ეს სოციალური სიძულჭირე ძალიან მოქმედებს მე ბავშვის განწყობაზე და განწყობის თეორია ჩემზე კარგად მოგეხსენებათ. არ უნდა სწავლა. ჩვენ დავიბრუნებთ ჩვენს გაქცეულ და გადაკარგულ თანამოქალაქეებს. რამდენადაც აქ ექნებათ საშუალება მათ უკეთესი ცხოვრების. ჩემ ცხოვრებაში კარგი მარტო ის ხდება, რომ ყავს ხუთი შვილი. ამით ბედნიერი ვარ. ეს მზია ქუჩქიანია, რომელიც პატარა ვიყავი ჯერო სოხუმიდან წამოვედით. მოდიოდნენ ჭუბერით. სოხუმიდან წამოსული დევნილები. არ ვიცი, არ მომეწყდება ეს დღე. როგორ შეშინებულები ტალახიანის ეს ხელიანები გამოდიოდნენ პერევალს. მაშინ მზია კოდორში ბებიასთან და ბაბუასთან დასახლდა. 2008 წელს კი უკვე მეორედ გახდა დევნილი. ახლა ერთ ფარღალალა მიტოვებულ ბაღის შენობაში ცხოვრობს. და ნაცვლად სიხარულისა ეშინია, რომ მისი შვილი მალე 16 წლის უნდა გახდეს. ამდენი წელია ველოდები ბინას, მეუბნებიან რიგში ხარ, მაგრამ აი ჩემი უფროსი გოგო უკვე გახდა 15-ის და ეხა მეშინია, იმიტომ რომ ეს 16-ის გახდება, ქულა მომაკლდება, ანუ უკან დავიწევ, უკან გადავარდები რიგში, ან რა ვიცი, რაღაცა შეიცვლება, ყოველ შემთხვევაში მეშინია, რომ რაღაცა შეიცვლება და დაურჩე უბინაო. საბინაო პოლიტიკა თუ მისი არარსებობა, 20-ის 10 წლის თავზე, როცა ბინის ქირა დედაქალაქში საშუალოდ 80%-ითაა გაზრდილი, სტუდენტებსაც შეეხოთ. ძალიან ბევრი მეგობარი არის ჩემი, რომელიც ბათუმიდან ვერ ჩამოდის და უკვე სწავლა ძალიან დიდი ხანია დაწყებულია და ბავშვები ვერ ჩამოდიან. ხელისუფლება მოვიდა ქვეყნის სათავეში ლოზუნგით. ეს ლოზუნგი, მთავარი ლოზუნგი იყო ძალადობისა და ურთიერთდაპირისპირების შეჩერება. და შედეგად მივიღეთ, ფაქტობრივად დღეს შედეგად გვაქვს საპირისპირო სიტუაცია გარკვეული თვალსაზრისით, რადგანაც ხელისუფლება ხშირად გამოდის ამგვარი დაპირისპირების ინსპირატორი და ასევე სამწუხაროდ გარკვეულ ძალადობრივ ჯგუფების შექმნასაც უნდა უწყობდეს ხელს, როგორც ეს არაერთხელ ნახეთ. ძალადობის მაგალითები თბილისის ქუჩებში. დიახ, დრო ასე გავიდა. იმაზე მეც ვაკეთებ და ეს პრეტენზია მაქვს. რაც დავიდით, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში.